აღა უშვიდობისა, ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან და გადაცემის გენერალური სპონსორი გახლავთ ავერსი, ასევე ჩემი გადაცემის მასპინძელი ვენეტო დიზაინი. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი, ისეთ რა ბევრს არ ვისაუბრებ მასზე, იმიტომ რომ ის არის პატრიოტი, ჩვენ ქვეყანაზე შეყვარებული, ნამდვილად საამაყო ადამიანი. დათო კაცარავა და მისი არაჩეულებრივი შვილი მიშელ კაცარავა. მოგესალმებით. გამარჯობა ყველა. როგორ ხართ? მარჯობა. Ну, ჩემი პასუხია მტრის ჯინაზე მხნედ და ჯანზე, რომ. აბარა. არ გაიხარონდა. აბარა. აბარა, ჯანმრთელობა? ჯანმრთელობა პრინციპში აღვიდგინე რაღაცა დამრჩავლებ პატარა ნიუანსები, მაგრამ ისიც მალე დასრულდება და ისიც უკვე გამომყვება განწყობაში, იმიტომ რომ განწყობა ბევრად მაგარი მაქვს ვიდრე ამ წუთას ჯანმრთელობა, მაგრამ საკმარისია იმისთვის, რომ კვლავ დაუბრუნდი აქტიურ ცხოვრებას. ყველაფერი კარგად ექნება. აუცილებლად. მიშო, შენ როგორც ჩემი გადაცემის მთავარი სტუმარი, რა თქმა უნდა, მთელი აქცენტები არის შენსკენ, იმიტომ რომ ჩვენ ყველაზე მეტად გვაინტერესებს თქვენი თაობის სამხედველობა, ინტერესები, შენიშვნები, რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ და ამიტომ ესე ვთქვათ, აპელირებას გავაკეთებ შენზე. შენ ახლა მოდიხარე ეროვნული გამოცდებიდან და მითხარე როგორ არის საქმე. რა ვიცი, ჯერჯერობით კარგად მიდის საქმეები. ამ ეროვნულ გამოცდებზე, ნუ. რომელი გამოცდა ჩააბარე? ახლა ინგლისური ჩააბარე. ინგლისურით და სადაბარე. ნუ სპორტული მენეჯმენტი მინდა და ტურიზმი რა. ეს საკუთარი გადაწყვეტილება არის თუ ვინმეს აზრი გაითვალისწინე? აა, საკუთარი გადაწყვეტილება. აი, უკვე მომწონს. უკვე მომწონს. მართლაცია. ახლა თვითონ გადაწყვეტა თან ფეხბურთს თამაშობს აქტიურად, პროფესიონალურად. აა, ერთი პრობლემა გვაქვს უბრალოდ ფეხბურთში დღესდღეობით, რომ სიმაღლის სტანდარტებში ვერ ვჯდებით. აი, მაღალია? არა, პირიქით. დაბალია? ხო, დაბალია აი იმ სტანდარტებისთვის, რაც დღე-დღევანდელ ფეხბურთში გვაქვს და მოკლედ აი ეს გვაწუხებს იმას. გარწმუნებული ხარ და თო, იმიტომ რომ ძალიან მაღალია და. არა, ნუ მეკარის პოზიციაზე თამაშობ და აი გასაგებია. ხო, მე თავიდან მაშინ პოზიცია, ხო, მამორდა მეტრ 97-ია თუ მეხსერა ბანკოს 12 არა ხო. ხო, კი, სიმაღლე მეკარის, მაგრამ ხო. ნერვიულობდი? გამოცდაზე. აა, იცი რა, არა, არ ნერვიულობდი, იმიტომ რომ ნერვიულობა გადამდებია პირველი. აა, მეორე და ერთ-ერთი მთავარი წესია ჩემი ცხოვრებისეული არავითარი პანიკა, რაც არ უნდა მოხდეს შენს ცხოვრებაში და უმეტეს გამოცდა ბავშვის, ესეც ესეთი მომენტია, რაღა ბავშვი პრინციპში, ხო, უკვე დიდი ბიჭი არის რა. და წელს პირველად წავა არჩევნებზე. ხო, უკვე სულწლოვანია და თან ვიცი, რომ პრინციპში კარგად არის მომზადებული რა, მიუხედავად იმისა, რომ თავი გადადებული აქვს სპორტისტვის და უნდა რომ პროფესიონალი ფეხბურთელი გამოვიდეს, სწავლოს მაინც არ კრახელი, ისიც მეშინოდა სიმართლობით, მაგრამ არა. დღეს სხვათა შორის ეს სტერეოტიპები დაინგრა, ადრე მაინც ამაც ესე ვთქვათ კუნთმაგარი და გონევა ჩუმონგი იყო. ხო, კარგი შაბეწელებები არისო, რომ ანუ სპორტზე ეკეთებოდა ესე ვთქვათ აქცენტები და თითქოს ცოდნა და სწავლა, მაგრამ არა, დღეს საოცრად განათლებული და ძალიან და მარტო შემძლია გიორგი ქოჩორაშვილის მაგალითი მოვიყვანო, ადამიანი რომელიც არის ძალიან განვითარებული, ძალიან განათლებული და შესაბამისად მის თამაშს ყოველთვის ეტყობა ეს. განსაკუთრებით ახალი თაობის სპორტსმენები ამსხვევენ ამ სტერეოტიპებს, ნუ ვერსაც ვერ გავექცევით იმას, რომ აი ყოველთვის ადრე იყო, აი თუ სპორტსმენი ხარ, ესე იგი არაფერი არ გაქვს თავში, მაგრამ სინამდვილეში ესე არ არის. ესე არ არის ნამდვილად. ნამდვილად არ არის ასე და პირიქით ჩვენმა სპორტსმენებმა უკვე აჩვენეს, რომ ეს არის წარსულის სტერეოტიპი და ყველაფერთან ერთად თუ თავში რაღაც არ აქვს, ვერც ერთ სპორტის სახეობაში ვერ ივარგებ. ამიტომ ინტელექტის გარშე სპორტი არ არსებობს. და ინტელექტი თუ არ გაქვს, იმ მოედანსაც ვერ დაინახავ, ვერ მიიღებ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც შენს გუნდს წაადგება და დავს კრიტიკულ სიტუაციაში. და მე ეს ყველაზე ძალიან ამომწონს, ჩემს გადაცემაში ძალიან ბევრი სტერეოტიპი დაინგრა. აი განსაკუთრებით აი ახალ თაობას რატომ ვაკეთებ ესე ვთქვათ აქცენტებს ამაზე, იმიტომ რომ მომავალი ამათია. ამათმა უნდა შექმნან
თავიანთი თავი, თავიანთი სამშობლო და ის ყველაფერი, რაც მათ ხელში არის აუცილებლად და ეს ძალიან მომწონს. კი, კი, ამათი არის ნამდვილად მომავალი რა. ხო. მიშო, ეხა მითხარი, ემოციურია მამაშენი? გააჩნია რასთან მიმართებაში რა. აი, ზოგადად ეს ემოციური მამაჩემი, აი იშვიათად თუ მინახავს რა, ეხა ისე რაც სულ ხო საუკეთესო ხაზე არის და თავის საქმეს აკეთებს რა, ძალიან მომაყავდა, ძალიან გული შესტკივა ჩვენ ქვეყანაზე რა. ნამდვილად. Ну, ემოციური მაგმხრივ რა თქმა უნდა არის და მეც ემოციური ვარ რა მამაჩემთან ერთად მაგ თემასთან დაკავშირებით. ხშირად გირეკავს? ხშირად გირეკავს დღის განმავლობაში? როგორ? დღის განმავლობაში ხშირად გირეკავს? კი. განსაკუთრებით საღამოს. აი, რა ხდება როცა რა ხდება როცა არ გვასახობს? ო, ძინა არა გაბრა ვერ ვიტყურა, ან ბრაზდებიან რაღაცა რა, ვიწყებს საშინო ნერვიულობას რა, იმიტომ რომ ეგრევე რაღაცა 1000 საშინელი სცენარი ტრიალდება თავში და ეგ ფიქრობ რომ აი რა მოხდა, რატო არ გასახობთ ან პირველი ზარი მაინც იმით ვიმშვიდებ ხოლმე რომ WhatsApp-ით რეკავ ან რაღაც რომელიმე ინტერნეტ მესენჯერი შეიძლება აბა ინტერნეტი არ აქვს და მე ვიწყებ უკვე ჩეულებრივი ზუსტად ესე ვაკეთებ მეც ხო აი ის პერიოდი მაქვს რომ თავს ვიმშვიდებ და აი იქაც თუ არ პასუხობს ეგ უკვე მე იწყება კივილი რომ ფოვისთან ერთად არის ხო არიცი და ნომერი მითხარი ვისთან ერთად იყო დღეს ეგეთი შემთხვევა არ ყოფილა ну ერთხელ ერთი ორჯერ იყო მაგრამ ну ეგეც გიფასო იყო ხო აი არა მე ჩემს განცდას გიყვები რა ხდება ჩემში მაგრამ იმიტომ რომ როცა არ პასუხობ აი იქ ვდები ვიბრიდები იმიტომ რომ რაღაცა ну არ მინდა ხა იმ სცენარებზე საუბარი ესე რაზე ვიწყებ ფიქრს მაგრამ ხო რა ისე რა ცუდია რა ეს როგორ სხვათა შორის ჩვენ თაობას გვაქვს ეს იმიტომ რომ თუ არიღებს ბავშვი ყურმილს ეგრევე იწყებ ფიქრს ცუდს კი ეს ნიშნავს იმას რომ ვერ ცხოვრობთ ისეთ გარემოში ისეთ ქვეყანაში სადაც შეგვიძლია ფიქრო რომ უბრალოდ ძალიან კარგად არის და იმიტომ არ ხოს ხო თუნდაც თუნდაც ეგება ზეკავს მეგობარ გოგოსთან ერთად არის ან რაღაცა მეგობრებთან ერთად არის და ხოს ეს რა მიჩნდება რა აზრი ა მახსენდება ჩვენი ბავშვობა და ჩვენი ახალგაზრდა მობილურები ხო არ ქონდა პირველი მიხვდა ეს იყო პეიჯერები იყო ის რაღაცა კომპიუტერზე ისიც უკვე გვიანი ბავშვობა იყო უკვე და დიდობაში შევდიოდი და ჩვენ მშობლებს რა აქვს გადატანილი თან 90-იანებში წარმოიდგინეთ როდესაც გავდიოდით და უბრალოდ იცოდნენ ზოგადი მარშრუტი სად უნდა გვევლო ჩვენ ეს ფუფუნება ახლა გვაქვს არეკვის და აი ორ ზარზე თუ არ იმპასუხა იქ მეწება და მე ვფიქრობ ჩვენ მშობლებმა რა გამოიარეს როგორ ნერვიულობდნენ როგორ ეშინოდათ და რა რისკზე მიდიოდნენ როცა გვიშვებდნენ ქუჩაში და მართლა რისკი იყო ხო კი ძალიან ძალიან ძიმე პერიოდი გამოვიარეთ რავი სამდენჯერ დედაჩემს ესე ფანჯერასთან ჩამოთენებია და ფეხით მოსვარ იმიტომ რომ ტრანსპორტი არ იყო და ნუ ძიმე მდგომარეობაში ეხლა მოდი მიშოს და მე რა თქმა უნდა შენც უნდა გამცე პასუხი ყველაზე ხშირად რაზე კამათობთ ჩემ ხასიათებზე ანუ ზოგადად არ კამათობთ რა ზოგადად არ კამათობთ მაგრამ თუ რაღაც ჩემი პასუხი შეიძლება არ მოეწონოს როგორ გავცე რა ანუ მამაჩემისგან გამოყვა ხასიათი რა აი როგორი პასუხი შეიძლება რომ გასცე რომელიც არ მოეწონება დათოს აი რა ქვია აი ცოტა რაღაცნაირად რა უხეშად თითქოს რა ეგრეთ ვთვლის რომ უხეშად პასუხობ ხოლმე რა და მაგაზე მეუბნება რა რა დაგიშავიო რა ისე მეოპარაკებ გეგონება რაღაც დაგიშავიო და მე ნუ კამაცი აღარ შევდივარ თორე ვიცი სადაც სამე მოდი სამში გახდება მე შო სადიყავი გახდება შენს კი არაფერი ტელეფონი ჩუმეთი არაფერზე მეტი როგორ შეიძლება რამე არ ხდებოდა შენს ხოლმე და სულჩურს მარტო მე შო არა სამივე ესია აჰა ალექსანდრეც კეთოთ რომ მოდიან რა ხდება მაგრამ რა ხდება თქვენსკენ აბა არაფერი და ტელეფონში ეს ამასაკის ბავშვების სცენია მე რა მემართება იცი მაგაზე რომ კი კი რაღაცა მეტი მითხარი რა ტელეფონი აი ხა მარტო ის კი არა აი იგივე კაფეში ან სადმე რო ხდები აი დაუშვათ ხედავთ სამი ადამიანი ხო
ერთმანეთს არ ვესაუბრებით, ყველა ტელეფონშია ეს, ყველა მაგიდას თან ზუსტად იგივე მეუბნება. ოღონ რომელიმე სამე რო ჭირდება, შენ უნდა ნახო იქ რა თაფლი და მურაბაი იყო. აი, სუ თაფლია ირგული, აღმერთი, უმერთო სადაო. კარგი, თავარი რაზეც ორივე თან ხდებით? აი თემები მაგალითად. მაგალითად ფეხბურთის ამბავი. ფეხბურთის ამბავში ბევრი თანხმედრა გვაქვს რა. მით უმეტეს ჩვენი თანხმედრა კიდე გაჩნდა მას მერე, რაც ფაქტი შორის მიშო იყო ჩემი ინსპირაცია და ესე ღიად მე მგონი პირველად ვაჟღერებ შენს გადაცემაში ამ ამბავს, ამ დროს დათო ერაძესთან უნდა მეტყვა ეს ყველაფერი. ხო, მაგრამ დათოსთან მერე დეტალებში ვისაუბრებ ამაზე, იმედი მაქვს. ჯერ ჩემ გადაცემა გადის და ჯერ მერე გადის ერაძის გადაცემა. მართალია პოსტი მქონდა ამაზე დადებული, მაგრამ პოსტი არ იფლება რა გადაცემა. აი შეთან ამ ფამას პირველად. მოკლედ ნიშოს ფეხბურთის ამბავი იყო ჩემი ინსპირაცია, რომ უცხოდ რო გითხრა ვერ ვეხმარები მის აიხლანდელ კარიერაში ისე, როგორც რა ვიცი, შემიძლია ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ რაღაც გარკვეული რეალობებიდან გამომდინარე, ბევრი არ შემიძლია. მაგრამ მინდა უბრალოდ მეტი გავუკეთო, მაგრამ არ მაქვს ეს შესაძლებლობა. ხედავ რომ უნდა მონდომებულია, დღე და ღამე ვარჯიშობს, აი სულ სპორტზე ფიქრობს, თვითგანვითარებაზე და ასე შემდეგ და მე ვერ ვეხმარები რა. იმასაც ვაცნობიერები სულ რომ მაინც ალბათ ახლა სპორტში მეტნაკლებად კარგად ვერყევი, გამომდინარე იქიდან რომ მთელი ცხოვრება სპორტულ მენეჯმენტში ვარ და ორი ფედერაცია ფაქტობრივად ნოლიდან განვავითარე და ვიცი სპორტის სპეციფიკა და დღესაც ვაცნობიერებ იმას, რომ სამწუხაროდ ჯერჯერობით საქართველოში საბავშვო ფეხბურთი ვერ არის ისე განვითარებული, როგორც უნდა იყოს. ვილად რომ ვთქვა. და ამიტომ ფიქრობდი, რომ მისი აქ დარჩენა საქართველოში, აი ამ სპორტში, ამ რეალობაში, ხო, ამ რეალობაში ვერ იქნებოდა მისთვის რაღაცა შედეგის მომტანი. მოკლედ, ბევრი რა გავაგზავნე, მაგრამ მოტივაცია ცალსახად მიშო იყო ჩემთვის და დავიწყე ძიება და კომუნიკაცია უცხო კლუბებთან. მოკლედ, ამ კომუნიკაციის შედეგად მიპასუხა სამმა ძალიან საინტერესო და კარგმა კლუბმა, ეს იყო ვალენსია. რას ლაპარაკო? აი, უკვე ძალიან გამიხარდა. მიპასუხა მადრიდის ატლეტიკომ და მიპასუხა ბარსელონამ. ამ სამ კლუბთან მოკლედ იწყებოდა ურთიერთობა, მაგრამ ნუ რაღაც ვინც უფრო სწრაფად გამოვიდა კონტაქტზე, ეს იყო მადრიდის ატლეტიკო და მოკლედ დღეს მადრიდის ატლეტიკოსთან ექსკლუზიური კონტრაქტი მაქვს გაფორმებული და ვარ მის წარმომადგენელი საქართველოში, მაგრამ არა მიშო ჯერ ატლეტიკოში არ თამაშობს. ხო, არა მივხვდი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რამისთვის მოგიკიდია ხელი და ეხა ნუ სპორტული მენეჯმენტია და ნუ საბოლოოდ მარტო ფეხბურთით არ შემოვიფარგლები, მონებრივია იქნება კალათბურთიც, იქნება სხვადასხვა საინტერესო სახეობები, ჩოგბურთი და ასე შემდეგ და თან ხო ხედავ აბარებს სპორტულ მენეჯმენტზე, ესეც მისი გადაწყვეტილება არის და აი ამ კლიენტმა თემამ ეს მისი გადაწყვეტილება მოამზადა, ხო, და მოკლედ ჩვენთან ვაჟღერებ ამ ამბავს, რომ შემიძლია მადრიდის ატლეტიკოს წარმომადგენლობის ფარგლებში მოვაწყო საფეხბურთო კემპები საქართველოში, წავიყვანო გუნდები მადრიდის ატლეტიკოსთან შეკრებებზე, მის ბაზაზე, მწვრთნელების გადამზადება და რაც თავარია, მადრიდის ატლეტიკოს საფეხბურთო აკადემიის გახსნა საქართველოში. ხო, მოკლედ ეს იყო ინსპირაცია მიშო აი ამ თემის, თვითონაც ახლა ძალიან აქტიურად ერთვება ამ ამბებში, მე სინჯებზე წავიყვან რა მადრიდში, იქნებ იქ სიმაღლე არ დაგვიწონო და რაღაცა შანსი მოგვეცეს რა. ძალიან კარგი, მე წარმატებებს გისურვებ გულწრფელად და თვალყურს მივადევნებ აუცილებლად ამ ყველაფერს და დათო ძალიან დიდი ბოდიში, რომ ეს ამბავი ესე იგი გააჟღერა ჩემთან, დათო კაცარავამ, დაფნათ ჯერ ჩემი გადაცემა გადის და მერე შენი, მაგრამ შენ უფრო სპორტულად და უფრო სიღრმეში ჩახვალ, იმიტომ რომ მე ეს არ ვიცი, მაგრამ ზოგადად ინფორმაცია რაც მოვისმინე ძალიან გამახარა ამ ყველაფერმა და მერე უკვე შენ შენებურად მიხედავ ამ ყველაფერს, ძალიან მაგარი. მიშო, გახსოვს პირველი საიდუმლო, რომელიც მამას უთხარი?
პირველი საიდუმლო. საიდუმლო. მაგას ალბათ ვერ მოყვები ახლაში. არ მახსოვს საიდუმლო. მე კი მახსოვს, მაგრამ. აა, ხო. ოზერი თადად უფრო ბავშვობაში უყვებოდი ხოლმე, უფრო ჩხუბებს რა, ანუ თუ რა ჩხუბობდი ხოლმე თუ რაღაც. მეგონა რომ მაგარი იყო რაღაც, რატომღაც რა ბავშვობაში რა ჩხუბი რა. და ნუ უყვებოდი რა, მაგრამ თანდათან მამაჩემის რეაქციებს რომ დავაკვირდი რა, მე ამ საიდუმლოების გამხელაში, ნუ იდეა საიდუმლო იყო რა, მარტო მე და მამაჩემისაც. ნუ არ არის რა, მოკლედ იქ გამოსავალი არ ყოფილა ყველაფრის და ну да нано чато нано ра გითხარი ისეთი შენ არა შენ არ გითხარი მაგრამ რეაქციებიდან გამომდინარე რომ მივხვდი რომ არისო რა ეხა ის სპორტი რაც ხელი უნდა მომეკიდო და არის რამე თემა რაზეც ვერისაუბრებ დათოსთან არა არა ყველაფერი ის ჩემს საერთოდ ყველაფერი ისეთი ისტორიები აქვს ეთერს გარეთ მოგიყვები მე. და არ შეიძლება ისეთი ისტორია რაც ეთერში შეიძლება რომ უყვეთ ერთი მაინც რა მე შეიძლება საიდუმლო. ხო, რამე აი რაღაცა რაც შეიძლება რომ გაამხილო უკვე. ისოს რამე. ო, არა, იყო ესეთები, მაგრამ აი სულ როგორ აიცი, აი ძალიან თავშეკავებული არის რა მართლა მე შეიძლება. ანუ არც გაყარვები არ ვიცი. სინამდვილეში ძალიან მაგარი შვილია რა. ხო. ხო, აი მართლა ძალიან მაგარია და ყოველთვის ოცნებობდი ესე შვილზე თან თან სახელი ისეთი ქვია, მიშო, მიხეილი. მამაჩემი სახელი რა და მიშო თან ხო უფროსია და ზუსტად ვიცოდი რომ ვიჩი რო იქნებოდა პირველი ის აუცილებლად მიხეილი უნდა ყოფილიყო და მამაჩემი ახლა ჩემთვის ყოველთვის რაღაცა ცალკე სამყარო იყო რა და ხო და ორი მამაჩემის წასვლის შემდეგ ახლა ვაცნობიერებ რომ მიშო აი მართლა ხასიათითაც ძალიან გავს ვინ იყო საერთოდ ძალიან გახსნილი აქ რა. ხო და მაბედნიერებს სიმართლე რომ გითხრა რა. ინშალა ხა ისტორიას რომ მეუნებია ყველაზე კარგი ისტორიები რაც არის ახო გეუნები. აი არც კი ვიცი რომ რომელი უნდა მოხდეს. კარგი, არ შეგეკეთეთ ახალ დისკომფორტს. კარგი, ხო მიშას გითხავ. მიშო, ოდესმე გიგზნეა რომ მამაშენ შენთვის არ ეცავა. არ, იმიტომ რომ სახლი არა ვარ ზოგადად. არა, სახლი არა, ხო ზოგადად რა, მაგრამ ეს არის ყოველ შეგზნება რომ შენთვის არ ეცავა რა, ანუ მე მესმოდა რატო არისო სახლში და ეს ამას არ გზნობდი ისე როგორც აი ყურადღების არ მოქცევას და არ ვაინტერესებდი, იმიტომ რომ აი დარეკვაზე რომ იყავნ ყოველთვის მირეკავდა და სულ კითხულობს და მოკლედ არაზოს მქონია ეგ შეგრძნება რა რომ აი პორტრეტს არ გვაქცევს ან სულ ცდილობს რომ ჩვენ ეგრასაც აკეთებს, ვიცი რომ ჩვენთვის აკეთებს რა. აჰა. ჩვენთვისაც აკეთებს რა თქმა უნდა და აი ესე რა მაინტერესებს, აი რომელი ასაკიდან გააცნობიერე რომ მამაშენი დგას ქვეყნის სამსახურში და როდის იამაყი? მე ვიყავი 14 წლის, 13 წლის ეგრო დაიწყო და ეგ ამბავი რომ დაიწყო და რა ქვია, ოთახში შევდივა რა და 11 მარტო. ну 11 არ მახსოვდა, წელი ასაკი, მაგრამ მახსოვს. პირველ შევდივა ოთახში და მაჩვენებს იმას რა, პოსტერს. ნახე მამი რა მაგარი რაღაცა გავაკეთეო, რა მაგარი რაღაცა საპირე მოიციო და ისეთი სიამაყით ქონდა საახსავსი თვალები რა, რომ მეც მესამ სიამაყით ავივსე რა და ანუ აი თავიდან მე მქონდა ეგ შეგრძნება რომ ამაყობდი რა, ანუ ვიცოდი რომ ვიამაყებდი იმ საქმე რასაც გააკეთებდი. როგორი სასიამოვნო შეგრძნება არის არა? მე რა მახსოვს იცი აი მიშოს და ალექსანდრეს რეაქციას მოგიყვები რა. მოკლედ მაშინ ატოცში ვიყავით რა, გახსოვს შენ ეს პერიოდი რა, იქ რო გადავბარდით და იქ რო ცხოვრით და ასე შემდეგ. ეს იყო ნუ დაწყებიდან მეორე წელი უკვე, მესამე წელი იწყებოდა, მეორე წელი იწურებოდა და მოკლედ იქ ვიყავით რა, დღე და ღამე იქ ცხოვრობდით. ახლა იმ პერიოდში სახლში კვირაში შეიძლება ერთი დღე ჩამოსულიყავით
თბილისში უფრო იქ ვიყავით გადაბარგებულები. ხო და რაღაც მომენტში მოკლედ შევიგრძნეთ სახლში რა, როგორც არის რა. და რა წავიდა საუბრები, რომ აი რაღაც რასაკეთებ, როგორ აკეთებ, იქ სახიფა თუ არ არის სახიფა, თო თან წინ უსწრებს ალექსანდრეს ისტორია, როდესაც მირეკავს უფრო ერთ საღამოს და მეუბნება ტელეფონში, შენმა შუმა ვიციო რა რა თქვა, მე მგონი მოყოლილი ვარ შენთვის ეგამბავი. მე მგონი მახსენდება. ხო, აი მაგრამ აი ამ ისტორიის კონტექსტში მაინც შეგახსენებ რა. ხო. და მოკლედ მასწავლებელთან მივიდაო და მეკითხა მასწავლებელს, რომ აი მამაჩემს რამე თუ მოვაო, მე უწავ და დავდგები მის ადგილას. ხო, გამახსენდა. კი, გამახსენდა. ჩემთან რო იყავ მეუღლესთან ერთად მაშინ. კი. და ნუ მოკლედ აი ამ ისტორიის ფონზე რაც შეხედოთ, საუბრობთ, ეს ჩუმად არის რა. ხო და რაღაცა ამაზე საუბრობ, მეთქი შენ რა არ ნერვიულობ, მეთქი მე რამე რომ მომივიდეს იქ, ხო, რაღაც გამიხდა რა ეს რაღაცა. ხო, რაღაც თანამშრომლობა ვერ ეგზერდება. ხო, რაღაც ძუმეა რა, რაღაც ისეთი და ეს ცოტა მოტრიალა და მე არ ნერვიულობ და აი შო ეს ვინა, როგორ არ ნერვიულობ, მე იქ რუსებს ყოველ დღე უყურებ, რა იცით, ხელი დამავლეს და ან რაღა რა ნუ მილიონი რაღაც შეიძლება მოხდეს და რა ბუნში არ ნერვიულობ და არა, მე ვიციო რომ შენო მოკლედ თორე ისეთი მაგარი ხარ, არაფერი არ მოგივაო რა. აი ესე იმშვიდებდა თავს სინამდვილეში, თორე როგორ ნერვიულობდა ხო ხტებია რა. ხო და მოკლედ იქ მივხვდი რომ სახლში ამ კუთხით ყველაფერი დავაგებულია და მართლა მე რომ მომივიდეს, მეთქი ესენი გააგრძელებენ ამ საქმეს თქო რა. აბა მოკლედ თელი ოჯახი ასეც ადარაჯოზე არის რა. ხო, ესე ძალიან ემოციური არის ამ ყველაფრის მოსმენა, ბავშვები როგორ ესე აბალანსებენ აი ამ მდგომარეობას, ხო, შენ ნერვიულობ, ეკითხები და ესე ამ მომენტში მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი პასუხი გაქცა, იმიტომ რომ მას რა ითქვა, რომ ეს ნერვიულობ, ეს უფრო მეტად ძიმედ დაგაწევებოდა შენ და უფრო ცუდი იქნებოდა ამ ყველაფრის წარმოადგენდა მე რა თქმა უნდა. კი, მართლა ყველაზე მაგარი პასუხი მომცა, რაც მიჩნდებოდა რა. ცალკე რწმენა მომცა საკუთარ ძალებში, რომ მე ძალიან მომეწონებოდა ესეთი პასუხი. ხო, რომ აზარ ჩემი შვილი რა მაგარ ტიპო თulis, რომ აი ხო ხოთაშორის იმაზე ვიყავი ძალკის კანიონზე და ველოსიპედით გავიარე იმ კანიონზე და რომ მივედი რაღაცა მომენტში თავიდან თქვი რომ გავივლი მეთქი და ახლოს რომ მივედი უკვე მივხვდი რომ არ არის ესეთი ადვილი ხა 270 მეტრი არის სიღრმე და 250 მეტრი უნდა გაიარო და ფიქრობ ეხა წავიდი არ წავიდი წავიდე ხა გადმოვიდე რაღაცა ძალიან ბევრი ხალხი იყო და ბოლო მომენტში მარიკო მოვიდა და დეო ამდენი სიძნელეები გადაგილახავს და ეს რა არისო მითხრა და აი ამის ითქმა და დავაჭირე ფეხი და წავედი იმ ხელა ძალა მომცა ხო ეს არის რა აი შენი შვილი როდესაც გამხნევებს ეს კიდე რაღაცა სხვა საფეხურზე და სხვა ხო რაღაცა აი თითქოს ყველაფერი ქრება და შედიხარ ამ ყველაფერში და გამარჯვებული ხარ კი ძალიან მაგარია რაღაც უდიდეს ძალას გაძლევენ რა აბსოლუტურში. აა ერთხელ ნიშო მისე გადამარჩინა, მე არც იცის, მაშინ მუცელში იჯდა. ხო. მოკლედ ისე მოხდა, რომ მოკლედ მტყარში აღმოჩდი. აა რაღაცა მოკლედ ძალიან ექსტრემალურ სიტუაციაში და უკვე უძნობ, რომ ვიღუპები რა, ანუ ძალები მეცლება, უკვე ჰიპოთერმია მეწება. აა ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ და აი იმ ფიქრმა რომ აი თან როგორი ფიქრი იცი თან ხვდები რომ ეხა ცოტა ხანში თუ რაღაცა ვერ მოახერხე და ვიღუპები ხო აა იმიტომ რომ უგზნობ რომ კუნთები მეთიშება ვეღარ ცურავ და ასე მაგ რომ ეს მუცელშია რა სადაც მეგონი მე ხუთე მეექვსე წელი იყო ცოტა მაშინ და ასე მაგ გამიაო რომ მე რომ მოვკვდე ახლა აქ მიშოს მე რა როგორ უნდა შევხედო თვალებში თუ წარმოიდგინე გამოცურე მართლა გამოცურე მადლობა მიშო რჩევა რომელიც დათოს
მოუცია შენთვის და მთელი ცხოვრება გახსოვს და გემახსოვრება. აი წეღარა თქვა რა, არავითარი პანიკა რა. ყოველთვის გაწონასწორებულად უნდა შევხვდეთ ყველანაირ ექსტრემალურ სიტუაციას რა, იმიტომ რომ ცივი გონებით როცა აზროვნებ, ყველა უფრო მარტივად გამოხო სიტუაციიდან ყოველთვის რა, და როცა შოქში ხარ, მე კიდე სხვისი დასაწყნარებელი ხარ და ისიც შოქში ვარ, და მოკლედ ხო, ყველა გადამდებია რა. თავარი ცხოვრების ეული წესია ჩვენ. ყოველგვარი პანიკის გარეშე. ხო, ხო. და შენ რა მნიშვნელოვანი რჩევა მიგიცია დათოსთვის? ხომ ჩემისთვის რამე შე როგორ ფიქრობ? ესე სიტყვებით არა, მაგრამ ანუ ვაუ, აი ეს ზუსტად ის რომ ვაჩვენე რომ არ ნერვიულობდი რა, რომ სახში ყველაფერი კარგად არის იმ ხრივ, რომ გვერდში გიდგავართ და ჩვენი იმედი გქონდეს რა. ეს ხოთ შორის აი უკრაინაში რო ვიყავი, მაგ პერიოდში ყველაზე მეტად მომშვიდებდა მიშოსთან საუბარი. ხო. აი ალექსანდრესთან, კეთისთან ძალიან ცოტას ვაპარაკობდი. მამაჩემთან საუბარი საერთოდ მანადგურებდა, იმიტომ რომ მამაჩემი ზოგადად ძალიან მკაცრი ადამიანი იყო რა, მკაცრი ბუნების, ну, უზომოდ მოსიყვარული мама და ას ფანტასტიკური мама იყო, მაგრამ ისეთი რა, მკაცრი. ხა, დინჯი. ხო, დინჯი რა. და როცა იქ ვაპარაკობდი, და ეს მკაცრი და დინჯი ადამიანი ერთ უზარმაზარ სიყვარულის ჩანჩქერად იყო ქცეული და მისი ხმა, აი ესეთი სიტყვოთი მე მგონი, აი 4 წლის რო ვიყავ, მის მერე არ დამლაპარაკებდი, ესე მელაპარაკებოდა და რო ამთავრებდით საუბარს, მე ალბათ კიდე საათი მჭირდებოდა, რომ ძალები მომეკრიფა, რომ გამეძლებინა იქაური ყოფა და ბრძოლა, ხო? და აი მიშოსთან არის რაღაცა ისე დაბალანსებულად, ისე მშვიდად, ა სხვა ენერგიას მაძლევდა რა. მამაჩემი უზარმაზარ სიყვარულს მიგზავნიდა, მაგრამ ეს სიყვარული აი მას უსტებდა, იმიტომ რომ გრძნობდი ის, რას გრძნობდა მაშინ და როგორ ეშინოდა ჩემი დაკარგვის რა. და მიშო სხვა ენერგიას მაძლევდა რა, აი სხვანაირ მობილიზაციას გრძნობდი რა მისთან და უზნობდი, რომ ჯერ ერთი უზნობდი, რომ ხდება რომ სწორად გილას რა და იქ უნდა ვიყო, სადაც ვარ. ერთი სიტყვა არ უთქვამს არც მიშოს, არც სოფოს, არც ალექსანდრეს, არც კეცი, არავის ჩემებს უკვე რომ არ წახვიდე და რაღაცა. მაგრამ მიშოსგან აი სწორ ენერგიას უგრძნობ ისეც რომ. ხო და ეხლა მიშოს მინდა ვკითხო. აი ამ უკრაინის ომის დროს როცა мама წავიდა, შეიძლება გაიხსენო აი ყველაზე ძიმე დღე შენთვის? აი როცა შეგეშინდა რომ мама არ დაგეკარგა. Ну, ის ამბავი იყო, ხიდის ქვეშ რო იყვნენ რა. შენ დაბადების დღეზე. ჩემ დაბადების დღეზე რა, ჩემი დაბადების დღე იყო. Ну, ეს ის წასული იყო რა, თითქოს რაღაც ეგრე და რა ქვია, ხო, ну არ ჩანდა რა, დაბადების დღეს არ მილოცავდა და ეხა ვიცი რომ დაბადების დღეს მილოცავს ზოგადად. და ნუ, მარა ნუ მაინც პანიკაში არ ჩავარდი. Ну, განვიხილეთ რაღაცა, რომ დავალებაზია წასული და ნუ მოკლედ არ ვინერვიულეთ. კომუნიკაცია შეიძლება არ იყოს. ხო, და ნუ არ ვინერვიულეთ რა, ნუ ბოლომდე თავი ცოტა კი ვიწავინერვიულეთ, მარა ნუ მე საუბარში გამოვედით რა ოჯახი და მივხვდით, ნუ რო კარგად იყო რა და მე კიდე არეკა კიდევაც. ო, არა, ძალიან ძიმე დღე იყო, ირპენის დავალება იყო, შორის ერთ-ერთი ბოლო ირპენში. ამის შემდეგ უკვე 30 მარტი იყო და უკვე პირველ აპრილს დავახევინეთ მე უკან და გავიდნენ უკვე ბოსტონიდანაც, პუჩიდან, ირპენიდან და ის დღე მახსოვს, აი როგორც მაშინ გამახსენდა, როცა მუცელში იყო, რომ ბიჭო რომ დაიბრიდო, ხო მე ბავშვს როგორ შეხედავ თვალებში, აი ესე დაბომბვაში მოუკრევით უკვე ამ ირპენის დავალებიდან გამოსვლისა, სადაზვერო ჯგუფში ვიყავი და რო გამოდიოდით მე და გიგა რობაქიძე, მოუკრევით აი საშინელ დაბომბვაში, აღმოვაჩინა პრის დრონმა და დაიწყო მიზანმიმართული ჩვენი დაბომბვა. და აი იმ ხიდის ქვეშ რო შევაფარეთ თავი, სანამ არ გაჩერდეთ, 40 წუთი გაუჩერებლად იბომბებოდა ის კვადრატი, სადაც ჩვენ ვიყავით. აი ფიქრობ ბიჭო, ფაუშის დაბადების დღეს რა ნამოსიტყვები, მეთქი რა, არ წვენია და
მოგლეთ არ მოვყვდი რა, გადავრჩინე მაშინაც. აჰ, რა არის ეს, რა რამ ხელა ძალას გაძლევს არა? მართლა უდიდესი ძალა არის რა, როცა აი ფიქრობ აი ადამიანებზე, ვისაც უყვარხარ. და და ყველაზე მეტად იცი რა მაკვირვებს ახლა იმიშოს რო უსმენდი, რომ აი ეს ბალანსი ემოციებს არაყვე, პანიკას არაყვე, ძალიან რთულია მართო ეს ყველაფერი, როდესაც ეხება შენი ოჯახის წევრს. ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება ამ ყველაფერს, მართლა გულწრფელად გეუბნები და არ ვიცი როგორ გამოდის, მაგრამ ყოჩა ძალიან გამიმართლა, ნუ მეგობრებში რა, მაგ მხრივიდან, ნუ მეგობარ გოგონაში. ხო, მაგ მხრივ რო აი ძალიან გვერდში დამიდგნენ რა იმ მომენტში და რა ქვია, ცოტა ასე თუ ისე ყურადღება გადამატანინეს თითქოს რა. ნუ კი არ მქონა გადატანილი, მაგრამ ნუ ცოტას ვიღიმოდით და რაღაცა და ცოტა ღიმულში გავატარეთ და ამიტომ თანუ მე მე მივხვდი რომ კარგად იყო ყველაფერი რა. აი თითქოს მამაშენთან რაღაცნაირი უხილავი კავშირი მაქვს, რომ რაღაცა რომ მოუვიდეს გავიგებ რა. აი ხვდები და ვიცოდი რომ არაფერი არ ჭირდა რა. აი რა კარგია თათო რომ კარგად ხარ და აგერ შენ შულთან ერთად ჩემ გადაცემაში ზიხა ძალიან დიდი ბედნიერება არის ნამდვილად. მიშა, როგორ ფიქრობ რა პასუხისგებლობა აქვს შენს თაობას საზოგადოებაში? ძალიან დიდი პასუხისგებლობა გვაკისრია, რომ აი ბოლომდე უნდა ვიბრძოლოთ რა. აი არ უნდა დავკარგოთ ბრძოლის იმის სურვილი, აი გარჩევნებზე ყველა უნდა წავიდეთ ვინც 18-ის გახდა ჩემთან ერთად. აი მოკლედ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ევროპული მომავალი შევიქმნათ ჩვენთვის და მეორე უკვე ჩვენი მომავალი თავისთვისაც რა, ჩვენს მეორე ვინც იქნება რა, ჩვენ რო დავახვედრო ჩვენ შვილებსაც ძალიან კაი სიტუაცია საქართველოში, რომ არ მოუწიოთ სიტყვაზე ყველა საზღვარგარეთ სწავლა, წასვლა და იქ სწავლა, აი აუცილებლად რა. ხო, ნუ ბრძოლა, ბრძოლა და ბრძოლა. გეთანხმებით, კი, კი. ევროპული მომავალი ეს ჩვენი ქვეყნის მომავალი არის უალტერნატივო, რა თქმა უნდა. კი, ჩვენ კი ვიბრძით უფრო სწავლა, მაგრამ უკვე ამად გარეშე ჩვენ ამ ბრძოლაში ვერ ვიქნებით სამწუხაროდ წარმატებულები, ასე რომ ახალგაზრდების მხარდაჭერა როგორც თქვა, და ასე ალბათ ჩვენ უნდა დაუდგეთ და ამათ ჩემი აზრით უნდა გადაიბარონ ეს ბრძოლის ალამი და ჩვენმა თავამ ძალიან ბევრი ვიბრძოლეთ ჩვენ ამ ყველაფრისთვის და რა თქმა უნდა ეხლა უკვე თქვენი ჯერია. დათო, შენი შვილებისთვის ბოდიში თუ მოგიხდია? აა კი, როგორ არა, კი არა, ბოდიშს მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი ნათვისება. შენ თუ გძნობ რომ აწყენინე შენ შულს და ურთიერთობ ხო, ძალიან სენსიტიური რამეა, იქნების მიერ სიტყვას აქვს მნიშვნელობა და შეიძლება რაღაც შეცდომა დაუშვა და ბოდიშის მოხდა ძალიან საჭირო თვისება არის და ამის გაკეთება არასოდეს არ უნდა გაგწყვენოდეს და ხო? ხო, არ უნდა გიწყდებოდეს, მაგრამ შეიძლება სამშაბათს რა, როგორ მოვიხადებოდიში რა ვქვია. თუ რაღაც აწყენინე შენ ძვირფას ადამიანს უნდა მოიხადებოდიში რა, თუ არა. მიშო, თვისება რომელიც არ მოგწონს დათოში? აუ, არ ვიცი, აი ეგეთ თვის, ანუ მართლა ყველაფერი ისე არის. ხო, აი ჩემთვის ჩემთვის იდეალური კაცი არა, აი იდეალური მამა. ნუ მე წარმო ურთიერთ გაგება გვაქვს და ერთმანეთს ძალიან კარგად უგებთ რა და მაგითან გამომდინარე ეგ არის იდეალური იდეა ურთიერთობაში, ეგ იდეალური. დათო, შენ შე რას ფიქრობ? შე რა თვისება გაქვს ისეთი, რომელიც შეიძლება არ მოწონდეს შენ შულს? ვიცი რა, მყვირალა მამა ნაღდათ არ ვარ. ხო? ხო. ხშირად ბრაზდები, მაგრამ მე არა. რავია, ვიცი რა, მე მაინც ალბათ ფიქრობ, რომ არათუ თვისება, არამედ ცხოვრების წესი, რომელშიც ნუ გაცნობიერებულად გადავერთე რა და რამაც ჩემი თავი წაართვა ოჯახს საკმაოდ დიდი დოზით და მეწამართვა ჩემი ოჯახი რა. აი ეს არის საკმაოდ დიდი დანაკლისი ჩვენს ცხოვრებაში, აი ეს დრო, რასაც მე სამწუხაროდ
ჩემ შვილებს, ჩემს მეუღლეს ვეღარ უთმობ. გამომდინარე იქიდან, რომ ფაქტობრივად ბოლო 7 წელია, როგორც მინიმუმ 23 ივლისს შესაძლოა იქნება ჩვენი პირველი პატრულირების 7 წლის იუბილე. რაც დავიწყეთ და ხო, აი ეს არის შესაძლოა ჩემსაც და მეგონი ჩემი ოჯახის წევრებისთვისაც ის პრობლემა, რაც ერთმანეთს ვერ გვაბალანსებინებს, იმიტომ რომ აი იმ დროს, რასაც ერთად ვერ ატარებ, იმას ვერაფრი დაანაზღაულებ. ხო, მაგრამ ყველა ცნობიერებთ იმას. ძალიან სამწუხაროა, რომ იმ დროს ვეღარა. კი, და რის გამო ხდება ეს ვიცი და ეს მიშომაც იცის, რომ იმიტომ კი არა ვარ სახში, რომ არ მინდა რომ ვიყავ და ან სადღაც ჩემთვის რაღაცა პირადი გართობები მაქვს მოწყობილი. არამედ იცის, რომ დღეში ყველა მიცის, ყველა მიცის, რატომაც არ ხარ შენს ოჯახთან დიდი ეს არის ფიქრობ, ეს არის ფიქრობ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი დანაკლისი, რაც ჩვენ ერთმანეთის მიმართებით გაგვაჩნია. მიშო, რისი გეშინია? მამაჩემის დაკარგვის. იმიტომ რომ ჩემი თავი რჩეველია და ეხა ყველაფერთან დაკავშირები შემიძლია რჩეველი თქვა ეს საერთოდ ყველაფერთან დაკავშირი და ვეკითხები კიდეც. ამ ნომოკალი. ეს ჯინაზე დიდი ხანები ხარ. რაც ელოდებოდი ამ პასუხს. შენ რისი გეშინია და თუ ჩემს ცხოვრებაში ბევრი ისეთი რამე არ არის, რისიც მეშინია. არის რაღაცა პატარა სია. არის პატარა სია, მაგრამ ერთი სია ოჯახს ეხება და მეორე სია ჩემს ქვეყანას რა. ხო და მე ყველაზე მეტად მინდა, რომ ჩემი შვილები, ჩემი ოჯახის ყველა წევრი იყოს ბედნიერი და კარგი ქვეყანაში ცხოვრობს კონი, მაგრამ ჯანმრთელება, მაგრამ იმდენ საშინელებას ხედავ. ყოველდღიურობაში აი გული გისკდება რამდენი ტკივილია ზოგადად ამ სამყაროში და სულ გინდა რომ ამ ტკივილისგან დაიცვა შენი უახლოესი ადამიანი. და მეორე შიში, ყველაზე ძლიერი შიში, რომელიც არ ვიცი, ალბათ მაინც ყველაზე დიდი შიშია ჩემთვის. ეს არის ჩვენი ქვეყნის დაკარგვის, რომლის რეალური შანსიც არსებობს დღეს. და თუ არა ჩვენი ახალგაზრდა თაობა და ჩვენი ერთობლივი ბრძოლა, ეს ჯემი შიში შეიძლება სამწუხაროდ რეალისტის. და რა შეეხება სიკვდილის, მისი არ მეშინია. რაღაც ერთ დღეს მივხვდი, რომ მისი ნამდვილად აღარ მეშინია. დადგა ეს დღე ჩემს ცხოვრებაში. კი, ბევრჯერ ჩახედავდი სიკვდილის თვალებში. კი, და მივხვდი, რომ სიკვდილი არ არის ყველაზე საშინელი, რაც შეიძლება ადამიანის ცხოვრებაში მოხდეს რა. ასე რომ ჩემი საფიცარი და ჩემი შიშები ჩემს ოჯახს და ჩემს სამშობლოს უკავშირდება. ვაჰ, ძალიან ემოციური იყო. ეხლა და რა თქმა უნდა, ეხლა ამას გვერდს ვერ აულიდით. მართლა აი რაღაცა ნაჯახივით მომხვდა. მიშას პასუხი და შენც კარგად აგიცრემლიან და თვალები ჩემოდათო, იმიტომ რომ მართლა ისე არ ველოდი ამ პასუხს. და ჩვენ ნელ-ნელა უკვე დასასრულისკენ მივიდივარ და მართლა ძალიან სავსე გადაცემა გამოგივიდა, ძალიან საინტერესო. და მე ეჭვის არ მეპარებოდა, რომ სწორედ ისეთი შვილი ყავს, როგორიც ისეთი ღირსეული, როგორიც შენ ხარდათ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედი ჩემთან და ბოლო შეკითხვა მინდა დავუსვა მიშოს. მიშო, რა რჩევას მისცემდი მშობლების თაობას, ანუ ჩვენ თაობას? ყველაზე მეტად სად უშვებთ ჩვენ შეცდომას თქვენს თაობასთან? არ ვიცი, აი ალბათ ზედმეტად არ უნდა შეზღუდონ და თავიანთი აზრები ზედმეტად არ უნდა მოახვიონ თავზე რა. ანუ ჩემთან ეგ არ არის, მაგრამ ზოგადად ვიცი, რომ ხო რა არის ბევრგან და ანუ უნდა
მისცენ თავიანთ შვილებს საშუალება, რომ ფრთები გაშავონ რა და თვითონ იპოვონ თავისი გზა რა, იმიტომ რომ აი რომ ბედნიერები იყვნენ რა და აკეთონ ის ცხოვრებაში რაც უნდათ. ხო, ანუ რა ვიცი, აი თქვენ გაშალეთები და ჩვენ კიდე ქარს მოგახმართ აქ. არ გამგრები ეს პასუხი, იმიტომ რომ ყველა ჩემს რესპონდენტს, რა თქმა უნდა, ახალგაზრდა თაობის რესპონდენტს ბოლოს ამ კითხვას უსვამს და თითქმის იდენტური არის პასუხი. მეტი თავისუფლება უნდა მივცეთ ამ ბავშვებს, თვითრეალიზების საშუალება უნდა მივცეთ, ხელი შეუწყოთ მაქსიმალურად, ცოტა ჩვენც უნდა დაგვიჯერონ, ესეც არ არის მთლად. ასე რომ რა ვიცი, მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვი. ძალიან დიდი მადლობა, მადლიერი ვარ იმისთვის, რომ მოხვედით ჩემთან გადაცემაში. რომ დაგვიძახეთ. წარმატებებს გისურვებთ. გამარჯვებას გისურვებთ. ჩემო კარგო და შენ კიდე შენს კარიერაში ღმერთმა ყველა ოცნება აგიხდინოს და ისეთი სპორტსმენი ყოფილიყავი, რომ გვიამაყო შენით. მადლობა. დიდი მადლობა. ვარ ეხა სიმაღლეში დამეწიოს. დიდი მადლობა. ალბათ ძალიან ისიამოვნებ ჩემო ძვირფასებო, ჩემი გადაცემის გენერალური სპონსორი გახვალთ ავერსი, ასევე მასპინძელი ვენეტო დიზაინი. დიდი მადლობა, რომ მიყურებდით. მომავალ შაბათამდე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.